გამარჯობა. Sarbia-ის პოდკასტის დროა. დღეს ჩვენთან სტუმრად არის თბილისის იბერიას მთავარი მწვრთნელი ლევან კორღაძე. საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპის საუკეთესო მწვრთნელი. 30 წაუგებელი თამაში ეროვნულ ლიგაში. ხო და მასზე უკეთ ვინ შეაფასებს ჩვენი კვარას ამას წინანდელ ტრიუმფს. კარგ ფეხზე მოხვედი, ნახე, წინა პირველ ჯერზე. იმის ვარ თამაში არ წაგიგია. ნამდვილად. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით და რა თქმა უნდა, ეს შემთხვევაც და ეს თითქმის ერთი წელია თამაში არ წაგიგია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ეს დადებითი. კი, გადაყვება მომავალ სეზონში. ძალიან დიდი იმედი მაქვს. შევეცდებით. მოგესალმებით და მართლაც აი 30 თამაში ბოლოს ქუთაისის ტორპედოსთან არის წაგებული, რო გადავხედე 18 სექტემბერს. 18 სექტემბერს და ჩვენთან სტუმრად იყავი გადავამოწმე 12 სექტემბერს. ანუ ერთი თამაში არ აუშავს. არა, ის მანამ გახურდებოდნენ, გახურდებოდნენ, ეგ არ ითვლება. ეგ არ ითვლება, სამაგიეროდ ჩემპიონები გახდით და აგერ ეხლაც კი ბატონო. შვენიერი ტემპია. კარგი, ამ ეროვნულ ლიგას და საბურთალოს ეს ვთქვათ, ნახევარი გადაცემა მაგას ვაუთმოთ და ნახევარი ახლა ყველა ცხელი თემა რაც არის ლევან. ეხლა პირველი ეს ეტაპის ეროვნულ ლიგის პირველი ეტაპის საუკეთესო ხარ. საუკეთესოს კომენტარი, აზრი, მოსაზრება ყველასთვის საინტერესოა, რაც შაბათ საღამოს ნახეთ. საქართველოში და მთელ მსოფლიომ რაც ნახა. გითხარი შენი აზრი. პირველ რიგში მინდა ხუჩას მიულოცო ეს დიდი წარმატება და გამარჯვება. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ მთელ საქართველოს მიულოცოთ, ალბათ ყველა მთელი საქართველო მოლოდინი იყო ამ დიდი გამარჯვების და ძალიან კარგია, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა. რა ვიცი, საოცრება მოხდა და მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთხელ იმის დასტურია, რომ ქართული გენიერი, არ ვიცი, ყველა ვიმსახურებთ მსოფლიო ფეხბურთში ყოფნას და ეს ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის პირადად, როგორც მწვრთნელისთვის და როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის. კიდევ ერთხელ მინდა მთელ საქართველოს და კონკრეტულად ხვიჩას მიულოცო და თავის ოჯახს ეს დიდი გამარჯვება. სადაც ყვარაა ახლა, იქ არის ქართული ფეხბურთის ადგილი, კლიანად ქართული ფეხბურთის. და საინტერესოა თვითონ მწვრთნელის თვალით რო შეხედო, პრინციპში რაიულად რაღა უნდა შეხედო, ხა 5-0-ის მერე და ესეთი თამაშის მერე, მაგრამ აი უპირველესად სად მოიგო და რით მოიგო რა პესეჟემ. მაინც აი სად იყო ეს გადამწყვეტი მომენტი. ლევან, მოდის მე გავაგზავნე. რა, მე როგორც მე ვიტყვი 2-0 რო იყო პირველი ტაიმი. ფიქრობდი მეთქი 2-0-ს როგორ უგებენ მეთქი რა და მე ნუ თამაში რომ მორჩა და დღემდე ამ წუთამდე ვერ ხვდები როგორ მოუგეს რა აი რა გიპნოზე ჩაუტარეს რაღაცა მე ვფიქრობ რომ ვითხარი შენ ეს ტაქტიკურად, მენტალურად ყველანაირად მზად იყო, უკეთ მზად იყო პარი სენ-ჟერმენი ვიდრე ინტერი ამ კონკრეტული მატჩისთვის რა და ეს ძალიან თვალად გამოჩნდა რა, კარგად გამოჩნდა რომ ბევრად უფრო მაღალი დონის გუნდი იყო იმ კონკრეტულ მომენტში. აი ესე კონკრეტულად კონკრეტულად ეხლა ჩემი აზრით მე ვფიქრობდი რომ ინტერი თამაში არ გახსნიდა. ეხლა რაღაცა შიდა სტრატეგია ჩემი დანახული თვალით რომ რაღაცა, მაგრამ რაღაცა თითქოს გახსნა, არ ითამაშა ის რაცაც ინტერი ეხლა თამაშობდა მანამდე რა, რომ აი უფრო მაინც კონჩეტევებზეც საწყობდა. აქ უფრო რაღაცა გახსნილი თამაში და პარი სენ-ჟერმენსაც მეტი რა უნდა და იმ შეტევითი პოტენციალს რაც პარი სენ-ჟერმენს გააჩნია, ჩემი აზრით, რა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია და რთული ეხა ჩემთვის რაღაცა მე ხა ინძაგის რაღაცა ვასწავლო როგორ უნდა სასაცილოა, მაგრამ ჩემი აზრით თავი არ უნდა გაიხსნა თამაში რა და ცოტა უფრო მეტი ყურადღება რაღაც სიურპრიზის ელემენტი იყო რა. სიურპრიზის ელემენტი ესე თამაშებში მე ვფიქრობ რომ აი სულ ეხლა მწვრთნელებმა ვიცით რა ეს რაღაც ლაპარაკი ერთმანეთშიც რო მქონია რომ არაფერი არ უნდა მოვიგონოთ რა, არ უნდა მოიგონო. და ეხლა მე ვფიქრობ რომ ეხლა ინძაგი ისეთი გამოცდილი მწვრთნელია რომ მაგას ალბათ ხვდებოდა რა ესეთ კონკრეტულ თამაშზე და ესეთი დიდი ესე რომ ვთქვათ ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, ხო? ეხლა ჩემპიონთა ლიგის ფინალია და აი მაგ თამაში რაღაცის მოგონება და სიურპრიზი ვიღაცას შეთავაზო, მე ვთვლი რომ არ არის მართებული და ნუ თუ ეგ იყო პრობლემა
კი მიიღო აი სხვათა შორის სანამ ფინალი იქნებოდა ვთქვი მე რომ აი ინტერი ნახევარდაცვაში პირდაპირ ვთქვი სიტყვა შეჭამს მეთქი რა ინტერს და მართლა ჩანდა უფრო სტრაფი ფეხბურთელები უფრო ისეთი და სადღაც მეხუთე წუთიდან უკვე აი ჩანდა რომ უკეთესი გუნდი თამაშობდა აქეთ სადღაც მეხუთე წუთიდან გამოიკვეთა და ის გოლი სრულიად ლოგიკური იყო რამდენი ხანი უტევდნენ იქამდე ხო და აი როგორ შექმნა ეს გუნდი ესეთი მონსტრი გუნდი ენრიკე მართლა საინტერესოა იმის მერე რაც 25 ადგილზე იყო გუნდი 36 გუნდს შორის რა. აი ძალიან მოტივირებული გუნდი გახდა ესე რომ ვთქვა რა აი თვალებანთებული აი რაღაც აი ესე რომ ვთქვა საფეხბურთოდ მშიერი ფეხბურთელები ანუ რაღაცის მოგების აი რაღაცა სურვილი დიდათ რომ ჩანს რა აი თუნდაც ეკრანზეც თუნდაც აი რაღაც ეს დაბეჭდილება მე დამრჩა და ნუ ალბათ რაღაც მიძინებულისავით იყო ახალგამოუძებულები ვიტყვნენ ეს ესენი რა ვქვია ინტერი ხო აი მე ვფიქრობ რომ მე ყოველთვის ვემხრობი როცა რაღაცა ძალიან გინდა ძალიან დიდი შრომის ფასად მაგრამ ყოველთვის რაღაც აღწევ რა ადრე თუ გიანდა რაც ახლა ლუის ენრიკე მოვიდა მე ყოველ შემთხვევაში ეს დაბეჭდილება მრჩებოდა რომ აი რაღაცა დიდისთვის ემზადებოდნენ რა არ ვიცი თუნდაც აი ეს ჩემპიონატის თამაშებს რო უყურებდი ხა ყველა თამაში ვერ ვადევნებდი თვალს რამდენიც ნახე ნუ არა რო გადავიდა ნუ ხა კვარას ხათრით ესე რო ვთქვა მე ხა დიდად PSG-ს გულშემატკივარი არ ყოფილი ვარ არაზრს მაგრამ რაც კვარა გადავიდა ყოველთვის და ალბათ აი ეგ ჩანდა რა რომ აი რაღაცისთვის ემზადებოდნენ დიდისთვის და ნუ ფაქტია რომ წკმელის თვალით დანახული აი ერთ ფაქტორს მინდა მიაქცევ ყურადღება. Paris Saint-Germain ხო სეზონის ბოლოს უკვე ბოლო 1-7-8 თამაშის ესეირნობდა ექსაში ნავენაზე თასიც ისე მოგებულიც ხო და რაღაცა მილიონერ შემადგენლობას აყენებდა რაღაცა ინტერმა ბოლოს წინა ტურში დაკარგა ჩემპიონი ფაქტიურად განაღლებული უგებდა ხო იქ ნაპოლი ვერ იგებდა იქ და ხდებოდა ჩემპიონი მორალური გადაღლის ამბავი ხო არ იყო ეს აი ნახეთ ხშირ შემთხვევაში ესეთი რაღაც შეიძლება პირიქით ნეგატიურად ითამაშოს. აი ჩემპიონობა დააკარგე ბოლოს წინა ტურში. არა, აი იმან რომ აი PSG-ს რაც მდგომარეობა ქონდა, შეიძლება პირიქით ნეგატიურად ითამაშოს, რომ აი ის ესე რომ ვთქვათ უკვე ერთი 5 ტურით ადრე რომ ჩემპიონი გახდები, ნუ ისე რომ ვთქვათ, ხო? და იქ თასიც მოგებული რაღაცა და აი შეიძლება ისე არის იყო შემთხვევები და არის შემთხვევები თუნდაც მე თვითონ გადამხდენია როგორც ფეხბურთელს როგორც წუთეს ეგეთი რაღაცა ხარ რა შედარებაა მაგრამ ნუ მე სადაც ვიყავი იქ რომ ნაადრევად ხო აი ნაადრევ და პირიქით შეიძლება ინტერი უფრო ტონუსში და უფრო ფსიქოლოგიურად აი მოდუნების საშუალებას ანუ ვერ გაიგებ ხო ვერ გაიგებ აი ვერ იტყვი რომ აი ეს იმიტომ რომ 5 ტურით ადრე გახდა ჩემპიონი და უფრო რაღაცა ლაღა და დასვენების საშუალება ქონდა ფეხბურთელებს ეს უფრო კარგია თუ ის რომ შეიძლება საპირისპირო ეფექტი ქონოდა ამ ქონია პრაქტიკაში ლეონ აი მასე რა სიტყვი აი მაგალითად PSG-მ შეცვალა საერთოდ სატრანსფერო კურსი და თავისი პოლიტიკა სადღაც 5 თვის წინ და საერთოდ წინა სეზონიდან მოყოლებული უარი თქვა ასე ვთქვათ ვარსკვლავებზე აი უკვე ჩამოყალიბებულ ვარსკვლავებზე და შედარებით აი უსახელო ფეხბურთელებზე რომლებიც ჯერჯერობით პიკზე არ გასულან ისეთ ფეხბურთელებზე გააკეთა აქცენტი იგივე მაგალითად გაუშვა ვერატი მოიყვანა ის პორტუგალიელი ნევეში. აი ესეთი რაღაცეები ხო იყო. ბაპეს მაგივრად შაშან გენიალური რაღაცა თქვა ლუის ენრიკემ. ბაპეს როგორ შეცვლითო 40 გოლი გაქონდაო და ბაპეს როგორ შეუცვლიო და ეხლა 4 ფეხბურთელი გაინდა 12 გოლსო და 48 40-ზე მეტიაო. ხო და ეს გუნდი ჩამოაყალიბა ამ კაცმა ისე რომ რაღაც აი მონსტრი და ძალიან კარგი რაღაც გააკეთა ჩემი აზრით სოფლიო ფეხბურთისთვის რომ თურმე შეიძლება აი ამ ახალგაზრდული კურსით და არა მაინც და მაინც ეხლა აი ყველა ვარსკვლავის მოზიდვით შექმნა უფრო მაგარი გუნდი. აი თქვენ ახლა კარგად აღნიშნეთ გუნდი. ხო. აი ეს შექმნა ლუის ენრიკე. გუნდი. ანუ მე ხარ რო უყურებდი აი მესი, ნეიმარი, მბაპე რო იყვნენ, აი გაგრას ეგ აკლდა. კი, აი ეგ აკლდა გუნდს. აი ეგ აკლდა რა, აი გუნდურობა, ესე რომ ვთქვათ. ეხლა იგრძნობა რომ მართლა გუნდი ყველა რაღაცა ერთი რაღაცის იდეის ესე გარშემო იბძვის და გუნდურობა ყოველთვის აი როგორც აღნიშნეთ
დემბელე შარშა რას გავდა? ყოველთვის წარმატების ერთ-ერთი საწინდარია. мотивация რა, აი საოცარი мотивация, ჯერ ეს ფეხბურთელები ჯერ არც გასულან რა პიკზე, ჯერ ყველანი პატარა. ესეთი ახალგაზრდული გუნდი, მე ხო, აი ევკითხოთ, მოდი ლევანს ევკითხოთ, რომ პარადოქსია თითქოს ხო რაღაც მე ვერ წარმოვიდგენდი თუ აიაქსზე ახალგაზრდული გუნდი იყო ეს. ბაპე წავიდა იმიდან PSG-დან, იმიტომ რომ რეალში რომ ლიგა მინდა მოვიგო და პირიქით დატრიალდა. ლევან გაისად და იმის გაისად რას ელოდები აი ამ PSG-სგან? მე მგონი არა. მე ვთვლი რომ ეს არ არის, ნამდვილად არ არის, აი ეტყობა გუნდს რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ესე გვინდა და რაღაცა დოზით ცოტა სუბიექტურებიც ვართ, ნუ გვარას გამო. და მე ვთვლი რომ ეტყობა გუნდს რომ არ გაჩერდება ეს გუნდი და შეიძლება ახლა მომავალთვის ლიგა ვერ მოიგოს, მაგრამ ეს პროგრესი გამოჩნდება მაინც რა. რომ აი რაღაცა მაინც წინსვლა ექნება და შეიძლება მომავალში თუ არა იქეთ წელს, ანუ მე ვფიქრობ, რომ არ შეიძლება ამით ცუდად და გაგრძელდება ეს წინსვლა. არა, ხო არის რაღაც გუნდებს ხო აქვთ ეს ვარსკვლავური პერიოდი. დინამო რო იყო სიტყვა 78-დან 82-მდე, ხო? იყო ესა, გუნდი იყო მსოფლიო დონის. ეგ რეალი იყო რაღაც პერიოდი, სიტი ვარ ესეთი გუნდები. დღეს უკვე ალბათ თანამედროვე ფეხბურთში ისე გახდა საქმე, რომ უკვე ვერ გაიგებ, რომ ლიგა რო იწყება, ესეთი გამოკვეთილი ფავორიტი უკვე აღარ აჩანს ხოლმე, რავი ეს ბოლოს სუსხე გუნდები აღმოჩნდებიან ხოლმე, თითქმის ყველა სეზონში ესე ხა მადრიდის რეალი მიუხედავად იმისა, რომ მაშინ სამჯერ ზედიზედ მოიგო, მაინც იყო ხოლმე ეჭვები, რომ აი თავიდან მაინც უფრო სხვები იყვნენ ფავორიტები, სიტი იყო ხოლმე, ან ბარსელონა იყო, ან ბაიერნი, მაგრამ ბოლოს რეალი ხდებოდა. PSG-კი ნაღამ გავარდა. ხო, და ბოლოს ხდებოდა მადრიდის რეალი. მე მგონი აი ეს თვითონ აი ეს PSG-ზე წერა რაც ვისაუბრეთ, ძალიან მართალი მაგალითია, რომ თითქოს გათანაბრდა აი ამ გრანდების დონეც და კარგია ეს. ხედავთ უკვე სხვა დაძაბულობას რა. კი, რა თქმა უნდა, რავი, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ არის რაღაცა ერთწლიანი პროექტი. ლევან, რა უნდა გკითხო, ეხლა სახალხოდ გკითხავ, წეგან რაზეც ვისაუბრეთ იქეთ კულისებში. 3-0 იყო, ხო? PSG-ს მიყავდა და იმ წინა 3 გოლზე უფრო მეტად თელ იმას PSG-ს გულს სტავს გულის ფეხბურთელებსაც, კვარას მეოთხე გოლი გაუხარდა და რა მომენტი იყო აქ? ნუ აქ მარტო კვარას მომენტი ხო არ იყო, რომ კვარა ყველას უყვარს და რა კი ამან გაიტანა. სხვათა შორის ეგეც ძალიან დიდი როლი ითამაშა აი თუნდაც მაგ ფაქტმა, რომ კვარა რაღაცა ისეთი ყველა რაღაც დადებითად იღებს და მიიღეს და რაღაცა და უნდოდათ კვარას მე რაღაც ინტერვიუებიც მომისმენია, რომ უნდოდათ რომ აი კვარას რაღაცა გოლი გაეტანა. ნუ იყო რაღაცა პროცენტი. მაგრამ ნუ მაგ გოლით ეხა ჩავთვალოთ, რომ უკვე აი დასრულდა ყველაფერი რა. თითქოს შეგვიძლია თქვა, რომ 3-0-ზე დასრულებული იყო ყველაფერი, მაგრამ ეხა როგორც ძნელი შემიძლია თამამად თქვა, რომ მაინც რაღაც შეშეს მომენტი ხონდა. არის, კი, არის. მე ვთვლი, რომ აი სანამ აი საჯის სასტვენს არ გაიგებ, ნუ სულ 5-0-ს იგებდე და 2 წუთი იყოს დარჩენილი, მაინც აი თითქმის გააქვს რაღაცა ეს შინაგანი, რაღაცა ეს ეიფორია, ესე რომ ვთქვათ, რომ აი იცი დარწმუნებული ხარ, რომ არაფერი არ მოხდება. მაგრამ მაინც და ხო თქვენ ცნობიერად ნუ ახლა 4-0-ზე უკვე ფინალში თან უკვე აი ინტერი მომკვდა მაგოლის თან ისეთი თემა იყო რომ 3-0-დან 4-0-მდე კარგი დიდი პერიოდი იყო გასული 3-0 მალევე გახდა მეორე ტაიმში და თან ახლა მწვრთნელი აი მაგიტოა დიდი მწვრთნელი რომ იმ 3-0-ზეც მაინც ფრთხილად უნდა იყო რა კონცენტრირებულები იყვნენ ჩემი აზრით აი და აი ზუსტად ეგ იყო ლუის ენრიკეს ეს ემოციაც რომ მისდევს კადრს რო ჩანს რა რო ყვარა რო მირბის ესეც მირბის 70-ე წუთამდე ხო 70-ე შეავდა ხო 70 ხო ხო თუ ნუ მოკლედ 20 წუთით იმამდე თამაშის დამთავრდა კიდე არ იყო დარწმუნებული რომ მოგებული ქონდა ხო და აი მაგის მერე უკვე ფაქტიურად მაგ გოლმა გადაწყვიტა რომ უკვე 4-0 თან პლუს მე მგონი აი მწვრთნელებს ძალიან უხარიათ ხოლმე როდესაც გადის გუნდური გოლი რა ზუსტად პარის სენ-ჟერმენს რა ეტყობა იცით აი ამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რაღაცა ცადეს. ის მოიყვანეს, მესი მოიყვანეს, მე არა აი ანუ რაღაცისთვის ემზადებოდნენ, ანუ რაღაცა მიზანი ჰქონდათ, ანუ იცოდნენ რა საკეთებდნენ და ნუ პროცესში შეცდომებს დაუშვებ, რა თქმა უნდა. და ეხა
ცოტა რთულია ილაპარაკო იმაზე, რომ მესის მოყვანით შეცდომა დაუშვი, მაგრამ ფაქტია, რომ ის რაც მათ უნდათ მესისთან ერთად და მბაპესთან ერთად არ გამოუვიდა. და ნეიმართან. ანუ აი ეს რაღაცა ცდები, ესე რომ ვთქვათ. ანუ გეზი ქონდათ აღებული, იცოდნენ რა უნდათ და აი მაგიტომ ჯერა რომ ეს გაგრძელდება და არ იქნება რაღაცა ერთჯერადი რა. ო, ჯერ ადროს ის არის. აიღეს რაღაცა გეზი და რაღაცა 5 წლიანი პროექტი იყო თუ 10 წლიანი რაღაცა ვადაში მიაღწიეს იმას, რაც უნდოდა და მე ვთვლი რომ კიდე გააგრძელებენ წესს. ბარეკე ალბათ ადრეც უნდათ ეგ, მაგრამ არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტად ხო, იქ არ გამოუვიდათ, მაგრამ ის კი არ გაჩერდნენ, კი არ თქვეს, უი, მესი მოვიყვანეთ და ბაპე, ნეიმარი და არ გამოგვივიდა და ეხლა ვისთან ერთად უნდა მივაღწიოთ. აი ეგ არისო. იყო რომ ეს ამათმა კი რაღაცა გავაკეთეთ, მაგრამ ის არა რა ჩვენ გვინდოდა და მოდი აბა ეხა ეს დავაშენოთ, ეს ვცადოთ ეს და ნახეს თვითონაც ეხა შეცდომებში ძალიან ბევრად უფრო პროდუქტიულ რაღაცა შენთვის მისაღებ რაღაცებს ნახულობ შეცდომებში ვიდრე ხო რა აი მაგ შეცდომების სწავლაზე მინდა ზუსტად კითხო, იმიტომ რომ მეც აი შევამჩნია ესეთი რაღაცა ლუის ენრიკე 2022-ის მსოფლიოზე, აი როცა ესპანეთი მაროკოსთან გავარდა, თამაშობდა მაშინ ესპანეთი ძალიან ეს 78%-იან ბურთის ფლობაზე და 800 პასებზე და შეცვალა ეს ყველაფერი. აი იმიტომ არის რა მაგარი მწვრთნელი, რომ შეცდომებზე სწავლობს, არ ეთაკილება. სულ სხვა რა თამაში გადმოიტანა PSG-ში რა. სულ სხვა თამაში და აი რა მინდა რომ ეს ამაზე ცოტა ვცლათი საუბრო, აი მწვრთნელი როცა ხედავს თავის შეცდომებს რა. და ლუის ენრიკეს კი არ გადარებ, მაგრამ შენც ქონია ალბათ ისეთი რაღაცები, რაზეც მე გისწავლია და აი ეს პროცესი მაინტერესებს რა. რა თქმა უნდა, ალბათ აი ყველაზე მეტად სწავლობ, როცა შეცდომას უშვებ და ალბათ ყოველთვის დაუშვებ მწვრთნელი, როცა რაღაცას აკეთებ, რაღაცას ეძებ, შეცდომა ყოველთვის მოგივარდა. თავარი ყველაზე დიდი ალბათ რაც შეიძლება მწვრთნელმა შეცდომა დაუშვა, ის არის რომ არ იკითხო, არ ისწავლო, ანუ არ ვიცი, გამოცდილა და მწვრთნელთან შეიძლება რაღაც კონსულტაცია გაიარო. აი ეგ არის ჩემთვის ყველაზე აი პრიორიტეტული, რომ არ ვიცი, ვიკითხავ. დაუშვი შეცდომა, ვეძებ, ანუ არ მწვენია და ალბათ აი ეს არის რომ არ უნდა შეგვწოს, ხო? შეიძლება ფეხბურთელს ვკითხო. ერთად გავიაროთ რაღაც, აი ანუ ყველაზე დიდი პლუსი მწვრთნელის ალბათ ჩემი აზრით არის ეს, რომ არ გწვენია აღიარება შეცდომის და იმ შეცდომის მერე ახერხებ თავში პოულობ ძალას და ცდილობ რომ გამოვასწორო, იმიტომ რომ ძალიან რთულია როცა თამაში აგებ, ეს არის ძალიან სტრესულია ზოგადად, ხო? შენ რა იცი? არა, სამწუხაროდ. ხო, ნუ ეს მართლა ისე მივდივართ, რომ არც გაგეგოს. ხო, კარგი იქნება რომ არც გამეგოს, მაგრამ სხვათა შორის აი ეხლა ნუ ახსენეთ ჩვენ რომ ჩვენ ბოლო თამაში წავაგეთ 18 სექტემბრის ტორპედოსთან და მე აი ძალიან ხაზგასმით და კლუბშიც ხელმძღვანელობასთან ერთად რომ დავჯდები და ვლაპარაკობ და გვილაპარაკი ამ თემაზე პირდაპირ მithქვია და ფეხბურთელებთან მithქვია პირდაპირ რომ ეს წაგება იყო ჩემი პირადი შეცდომა, იმიტომ რომ იყო რაღაცა მომენტები, რაც მე პირადად როგორ წუთნეს და ბოლო წაგებეს მერე 18 სექტემბერს ტორპედო ქუთაისს იმის მერე 30 თამაში არ წაგვიგე. ფეხბურთელებს პირდაპირ უთხარი, აი ეთერში ვლაპარაკობ ხო ამას და ზოგადად სტაფს კლუბშიც გვისაუბრია პრეზიდენტთან, ნუ ეს იყო ჩემი შეცდომა როგორც მწვრთნელის, იმიტომ რაღაცები ისე ჩავერიე, სადაც არ იყო ჩასავალი და ასე შემდეგ და სულ ვიძახდი, რომ ჩვენ რო ის თამაში არ წაგვეგო, ჩვენ შეიძლება ჩემპიონები ვერ გავხდარიყავით. აი იმდენი რაღაცა მე პირადად მომცა იმ თამაში და გუნდს ძალიან საინტერესოა. ნუ აი პირდაპირ ხმამაღლის შემილია თქვა და კიდევ ვიძახი, რომ პირდაპირ მაქვს ნათქვამი ფეხბურთელების წინაშე, რომ ეს იყო ჩემი ბრწყალებში დამსახურება, რომ ვერ მოვიგეთ ის თამაში და წავაგეთ და ეს თამაში რო არ წაგვეგო, ჩვენ გახსოვს რა შეცდომა დაუშვე. რა თქმა უნდა მახსოვს. ზედმეტად ჩავერი იქ, სადაც არ იყო ჩასარევი. შეცვლებით თუ კი ბატონო. აჰა. კი ბატონო. შეცვლებით თუ რამე სხვა თამაშის წინა დარიგებები? არა, თამაში ძალიან კარგად იყო დაგეგმილი, ძალიან კარგად, იმიტომ ფაქტია ვიგებდით და ბურთის ფლობა სტატისტიკურად ყველანაირად ჩვენი იყო თამაში. 75 წუთამდე ვიგებდით, მე-12 წუთამდე. 1-0 და 5 წუთს წავაგეთ 2-1.
და ნუ იქ ბევრი ფაქტორი იყო, მე კაცი გაგვიგდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ არავის არ დავაბრალებ, მარტო და ეს ვაღიარე მე და კიდევ ვიმეორებ, არასდროს არ შემწყვება იმის თქვა, რომ რაღაცა არ ვიცი და რაღაცა ვერ გავაკეთე. აი მე მაგალითად მაღაზიანებს ხომე ზოგჯერ აი მწვრთნელები რო იტყვიან, უი აი ეს ჩემთან რომ მოვიდა, აი არ მიყვარს ხოლმე რა ზოგჯერ. არა, მე პირდაპირ ვიძახი, რომ თუ რამე კლუბში, გუნდში ისი არ ხდება როგორც საჭიროა, პირველ რიგში ეტყობა მე ვერ ვაკეთებ რაღაცას. ხო და ისევ იმ ლუის ენრიკეს თემას გავყვეთ, მე არ მეგონა. ამოვწუროთ ბოლომდე. ტოტის წიგნში თავის ავტობიოგრაფიულ წიგნში უწერია სხვათა შორის მაგრა დადებითად ლუის ენრიკეზე, რაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ენრიკეს სამწვრთნელო კარიერაში ეგ იყო ცოტა შავი ლაქა, ვერ მიაღწია მან შედეგს და თან იყო ნახე რა საინტერესოა პირველმა მაგკაცმა გაბედა რომ ტოტი დასვა სკამზე. ანუ სკამზე გადასვა ეტაპობრივად და ეხლა წარმოიდგინე რა ტოტია რომაში მეფე. ავიც ყველა იმპერატორი და მაინც დაიწყო ხო ლუის ენრიკემ მაგ დაიწყო ხო და მაინც აი კაცი ესეთი რაღაც გაუკეთე და მაინც როგორ დადებითად წერს იცი აი ეს ძალიან მაგარი იყო საოცარი იდეები ჰქონდა უბრალოდ ჩვენ ვერ გავუგეთო აი დაახლოებით ამას ამბობ სხვათა შორის ეს ეხა მაგიტოა ზუსტად ტოტი დიდი ფეხბურთელი და დიდი ადამიანი და იმპერატორს რატომაც ეძახე რომ აი ეს ბევრი მაგას არ აღიარებს და როცა მწვრთნელი მიდიხარ გუნდში და ბოღმა გაყვებოდა ხო რაღაცა ფეხბურთელს რაღაცა ყოველთვის ექნება ხა ფეხბურთელს ხო რაღაცა ის რომ აი არ მათამაშებს და ყოველთვის ისლები მოდის მე მწვრთნელისთვის კარგია რომ მე ყოველთვის ურჩევ ფეხბურთელს და მე თვითონ ეხა ვაღიარებ მე თვითონაც ვიყავი ეგეთი ფეხბურთელი რომ თუ რაღაცა აუ რატო არავის არ იმავშებოდი მაგრამ რაღაცა ის არ მქონდა ბოღმა ესე რომ თქვა მაგრამ მაინც რომ აი რატო არ მათამაშებს ჩემ თავში რო ფიქრობ მაგრამ ეხლა ჩემ ფეხბურთელებს ვეუბნები რომ ეს შეცდომები არ გაიმეოროს და არასდროს არ დაიწყონ მწვრთნელის ფიქრების ესე რომ თქვა წაკითხვა რა რომ აი რატო რაღაცა და ისრები რომ ყოველთვის შენ თავში უნდა ეძებო მე ვთვლი აი როგორც მე ხა ვთვლი და ვაღიარებ და ვთქვი რომ აი ჩემი ბრალია რომ რაღაცას რო ვერ მოვიგე რო ვერ მივახციე რაღაც მე სულ ჩემ თავში ვეძებ ეგეთ რაღაც შეცდომებს და ყოველთვის მინდა რომ მე გავხდე უკეთესი თუ ვიღაცა რაღაც ჩემ თავში ხო და მაგიტო აი ალბათ უფრო მაგიტო ეხლა მაგიტომაც არის ტოტი ამხელა ადამიანი რომ ის კი არ თქვა რომ არ მათამაშებდა და უი რა ცუდი მწვრთნელი იყო მე ბევრისგან მომისმენი არა მარტო არა ქართველისგან ბევრი უცხოელი ფეხბურთელი დიდი ფეხბურთელის აი მწვრთნელთან რაღაცა ამიტომ მე ვთვლი რომ აი ეგ არის ზუსტად ეს სიდიდე ტოტის რომ აი ეს შეუძლია თქვას რომ ის არ ათამაშებდა მაგრამ ის მაინც დიდი მწვრთნელი იყო და მე ვერ გავუგე და ჩვენ ფეხბურთელებმა ეს ესე რომ თქვა ძალიან კარგი თვისება იმავე წიგში სპალეტის ცოტა ლანძღავს ორი პერიოდი ჰქონდა სპალეტის თავიდან კარგად ახასებს მე ჰქონდა ისა მაგრამ არგუმენტირებულად წერს არგუმენტებიც მოჰყავს და ამაზეც მოჰყავს და ხო ხა რა თქმა უნდა არსებობს მწვრთნელი მე ხარ გულისხმობს სპალეტის რა თქმა უნდა მაგრამ არსებობს მწვრთნელების კატეგორია რომელიც ალბათ ნუ განზრახ ხა ვიღაცას დაჩაგვრა არ გამოგივა და მაგრამ აი რაღაცა შეიძლება რაღაცა ვიღაცა შენზე ზედმეტად შეიძლება ან ენდობოდეს და ასე და შენ უფრო მეტ საქმეს არის მქონია მე თვითონ და აი 30 წელი გამოვიარე და განზრახ რო აფუჭება ხო არის ეგეთი ხო სამწუხაროდ რა ვიცი არიან რა და არსებობს ეგეთი მწვრთნელები ამიტომ არის ლევან მოდი ესე ჩვენს ვარსკვლავ ბიჭუნას მიუბრუნდეთ რა რას ფიქრობ? აი რა არის ამის სახეცვლილების? ნუ ფაქტია რომ სულ სხვანაირად თამაშობს ეს ბიჭი, ეს ბოლო რამდენი 4 თვეა რა, რაც პარიზში გადავიდა, ხო? აი მე ვფიქრობ რომ აი ხვიჩა მის მიიღო სხვანაირი ფეხბურთელია. ხვიჩა მის მიიღო არის ახლა რაც ქონდა, რაც მიიღო მან პირველ წელს ნაპოლში. ანუ ეს თავისუფლება, ნდობა ყევების გარეშე აი ის არა რომ აი ხა დავაყენებ არ და მოვითამ აი რაღაც ხდება აი ჩემთვის ეხა ძალიან კიდევ ვიმეორებ ცოტა ხმამაღლა შეიძლება ვთქვა მაგრამ ჩემთვის მიუღებელი იყო მაგალითად ეხა მე როგორ უნდა ვთქვა კონტესტზე რაღაც მაგრამ აი საჯაროდ იმის ესე რომ ვთქვა ფიქრი იმაზე და ესე საჯაროდ თქმა რომ აი ამ ორიდან
კვარა თუ ის და აი მე ავარჩევ მერე და აი მე ვთვლი რომ ესეთი რაღაცა აი არ არის, არ უნდა გამოიტანო აი შიდა. ეს ნერეში. ხო, ნერეში აი რაღაც აი ნერეში თუ ის და აი მე გადავწყვიტავ და ჯერ კიდე აი არის ფსიქოლოგიურად ფეხბურთელები ყველაითნაირი არ არის. ვიღაცაზე ეს ცოტა შეიძლება დადებითად იმოქმედოს, არის ფეხბურთელები აი ელემენტარულად ვთქვათ, არის ფეხბურთელი ვისაც უნდა ეჩხუბო რო ითამაშოს, ანუ ეჩხუბო გულისხმობ და ხო შეუძახო არის ფეხბურთელები პირიქით. რომ რაღაცა ცოტა ისე თუ უთხარი შეიძლება საერთოდ ვეღარ იპოვო. ანუ და აი ჩემი აზრით აი ზუსტად აი აქ შეგვიძლია პარალელი გავავლოთ აი იმ ნაპოლს და PSG-ს და კვარას აი უფრო მეტად ესე რომ ვთქვათ დობა მიიღო, გაიხსნა უფრო მეტად ლუის ენრიკეს ხელში რა. უფრო მეტი თავდაჯერება იგრძნო. ხო, უფრო ფიქრობ, რომ კონტეს კი არაფერს ვერ ჩიტკაც სულ ჩემპიონი ხდება, მე რამდენად გახდა უკვე ჩემპიონი და მართლა მაგარი მწვრთნელია. უბრალოდ თითქოს აი სტილში არისო ამის მწვრთნელი, ესე ჩანდა რა. და ამას სხვათა შორის ზაფხულშივე მე როგორ ჩვენ ხო თავიდან ვიცი ზაფხულშივე ვთქვით ეგ. თითქოს აი ეხა მწვრთნელი აი მაგიტოა რა, ფეხბურთელობა ბევრად უფრო ადვილი არ შევადარებ სადა დედამიწა ხო, იმიტომ რომ მე თქვი არ მახსოვს სადმე ეს ნათქვამი მაქვს რომ შენ აკონტროლე ბურთს ფეხბურთელი და მწვრთნელი აკონტროლებ 25 კაცს. ანუ უსულოსაგანი და სულიერი. ანუ განსხვავება რამხელა ხო ხდებით, ანუ ფეხბურთელს და მწვრთნელს შორის. და შენ როცა 25 კაცის გაკონტროლება გიწევს ყველა ინდივიდუალურია, ხო? ყველა სხვადასხვა არის. ტყუპებიც კი სხვადასხვანაირები არიან. შენ აი ყველანაირ ასაკის ადამიანთან გიწევს, ხო? ვიღაცა 35 წლის არის, ვიღაცა 30-ის, ვიღაცა 20-ის. ყველა სხვადასხვა მიდგომები უნდა. და აი ზუსტად მანდ იყო ჩემი აზრით ცოტა აი კონტეს კიდევ ვიმეორებ ხა ვიღაცამ არ იფიქროს რომ მე განვიკითხავ კონტეს ხედებებს, მაგრამ არა, ნოა ფაქტია რომ მე ცუდად მომხვდა. რომ აი თავიდან რომ დაიწყო ეს ისინი აი ყევები და ცუდად იმოქმედა კვარაზე. მიუხედავად იმისა რომ მე მაინც ვთვლი რომ არ ქონია კვარას ცუდი სეზონი კონტესტს. თუნდაც სტატისტიკურადაც რო აიღო. საკმარისად მეტი გოლებიც გაიტანა და კი ბომბარდირებში წილს გადაუსწრეს მე. აი ზუსტად მაგას გულისხმობს ან სტატისტიკა რო ვახსენე და ამიტომ აქ მიიღო ეგ. დობა, თავისუფლება და უფრო სტილით უფრო PSG უფრო ისეთი გუნდია კვარას რომ მოერგება და მოერგება. რამექნა ახლა რაქნა ამემან ლუის ენრიკემ. რო საფრანგეთის ნაკრების ფეხბურთელი დასვას კამზე რა. ბარკოლა. აი მაგას ხო უნდა ესა რა ვქვია. კი ბატონო. ამბედაობა და ეგ იმას არ იყოს ახლა ტოტი გადასვაო რა იქო. რომაშიო რა ადგა საფრანგეთის ნაკრების ერთადი ესაა ხო ხათაშოს აი ეს პრინციპულობა და აი ეს გამბედაობა უფრო პრინციპულობაზე უფრო მეტად ალბათ აი გამბედაობა არ ვიცი აი ცნელისთვის ალბათ აი საწინდარია წარმატების რა არა მაგასაც ხო აქ აი ეს ტაქტის მომენტი რომ ისე აუხსნა ბარკოლას შენგენაც ვა შენ ჯერმე ცოტა მაგას კომუნიკაციაც უნდა კი ცალკე ხელოვნებაა ეგ ახლა მაგიტო ვახსენ ახლა 25 კაცი და ყველა სხვადასხვა ფსიქოლოგიურად, ინდივიდუალურად და ყველასთან გიწევს, ხო, რაღაც ვიღაცას არ მოწონხარ, ვიღაცა გაგიბრაზდება, რომ არ ათამაშე. ვიღაცა რომ გამოცვალე, იმიტომ გაგიბრაზდება და მე შენ ეს ისე უნდა მოახდინო ეს უმტკივნეულოდ, რომ გუნდზე და უარყოფითად არ იმოქმედოს ამ ყველაფერს. და მეორე რეაგირება მოახდინო. მეორე თამაში აი ჩვენ აი წეგან კულისებშიც რო ლაპარაკობდით რომ აი ეს 30 თამაში ხა ჩვენ რაც წარმატება გვაქვს ხო ხა ძალიან რთულია 30 თამაში ანუ რამხელა კონცენტრირება გვმართებდა და გვმართებს ყველას არა მარტო მე მთლიანად არ ვიცი ხელმძღვანელობას პრეზიდენტს დირექტორს გუნდს ფეხბურთელებს ყველას ვინც კლუბის ირგვლივ მუშაობს არ მინდა ვინმე გამოჩ ყველას აი ყველა კონცენტრირებული უნდა ვიყოთ რა თქმა უნდა იქ რაღაცა ფეხბურთელამდე რაღაც ისეთ ლაპარაკი არ უნდა მივიდეს, რაც მე შეიძლება იმ უარყოფითად იმოქმედეს იმ კონკრეტულ ფეხბურთელს და იმაზე იმოქმედეს ის ხო არ არის ჩოგბურთი, რომ ერთი კაცი არ თამაშობს, ხო? თამ ეხა 11 კაცი და კიდე რამდენიც შევა და რამდენიც შეიძლება ისიც, ვინც არ ითამაშოს ერთ იმანაც კი დიდი გავლენა მოახდინოს თამაშის ხარისხზე და შედეგზე. ანუ რამდენი რაღაც ის გიწევს, ხო? იქ ერთი ამოვარდება უკვე იმ 10 კაცზე მოქმედებს. აქ შენ ერთი კაცი ხარ და თამაშობ ტენის ან არ ვიცი შენზეა დამოკიდებული რა
შენ რაღაც არ გამოგივა, ნუ შენ აგებ. აქ თელი ის არის, ხო? რთულია. ლევან, 100 წლით უკან დაუბრუნდეთ, როდესაც იყავი საბურთალო სასაკობრივის მსმელი და 2001-იანებს მსმელი, მაქედან რამდენიმე ბიჭი ან ახალგაზრდული ნაკრები თითქმის ბევრმა გამოიარა, ზოგი ასაკობრივ, ზოგი მთავარ ნაკრებშიც დაწინაურდა, ჩამოვთვალოთ ახლა გულეაშვილი, ნონიკაშვილი, გოჩოლეიშვილი და მაგავე ასაკის იყო ხვიჩაც და აი ალბათ ქონდა გადაკვეთები, გიწევდათ და აი მაგ სპეციფიკა, აი სხვანაირი ბავშვები იყვნენ, იმიტომ რომ მაქედან წამოვიდნენ ძალიან ბევრი და მაინტერესებს აი სხვა ასაკებთან რა სხვაობა იყო. სხვათა შორის ძალიან აი მენტალურად ცოტა სხვა თაობაა რა. აი ეს თაობა. რა მხრივ? კარგის მხრივ. ანუ ცოტა უფრო მეტი აი ხა მე მოდი ესე ვთქვათ, ჩემი თაობის აი იქით კიდე რო არ წავიდე, აი რო შევადაროთ, ჩემი თავიც რა ცოტა უფრო რაღაც აი ამ თაობას უფრო რაღაცა გამარჯვებული მენტალიტეტი, უფრო მეტი პროფესიონალიზმი. რა ვიცი, ამან შედეგიც მე რამდენი სტუმარი დაინახეს, რომ თურმე თუ მოინდომებ არ იმას ზამწყალებში ისაჭკავებ რაღაც. და ალბათ უფრო მეტი მრჩეველი ყავთ, ვიდრე თქვენი თაობის ის არის, რომ ეუბნებით, რომ ეს კარგია, ეს სუდია, არქნა და ისმენდა. დღევანდელი თანამედროვეობიდან გამომდინარე ტექნოლოგიების და ასე შემდეგ და ხო ვითარდება ყველაფერი რა. ჩვენ დროს ახლა ვახსოვს წყალს არ გვასმენდნენ, არ შეიძლებაო და ეხლა რაც მე წყალდალე უფრო კარგია. ლევან, მოდი აგერ მოიტანა სიტყვამ და ეხლა ევროპის ჩემპიონატამდე ბოლო გადაცემაა. სამშაბათს იწყება ევროპის ჩემპიონატი 21 წლამდელები, სადაც საქართველოა პირველი მეტოქე პოლონეთია და ამ გუნდში შენი ფეხბურთელია რამდენიმე. კი ბატონო. გითხარი ახალგაზრდულ ნაკრებზე რას ელოდები, როგორი გუნდი ყავს, რისი იმედი უნდა გქონდეს? რა ვიცი, მე მგონია, რომ ვიცი ამ თაობის, ესე რომ ვთქვათ, ამ ფეხბურთელების თითქმის ყველას ვიცნობ, როგორც ახსენეთ, ახლა რამოდენიმე ჩემთან თამაშობს და თამაშობდნენ და ასე შემდეგ, გადაკვეთა მქონია, რომ ვიცი მათი პოტენციალი და რა თქმა უნდა, ძალიან ხაზგასმით მინდა აღვნიშნო სამწვრთნელო სტაფი და რამასვანაძის ესეთ რომ ვთქვათ, ეს დადებითი ბოლო წლები ეს ისი მუშაობა და ამას დაყრდნობით მე საფუძვლიანად შემიძლია ძალიან ისე თამამად შემიძლია ვთქვა რომ იმედი მაქვს დიდი რომ წარმატება გველოდება და შაშანწინდელი რომ გამეორდა წარმატება ჯგუფიდან გავიდეთ და მე ნუ არ რა თქმა უნდა ჯგუფიდან გასვლა ძალიან დიდი წარმატება იქნება ძალიან რთული ჯგუფია და მე ვთვლი რომ აქვს პოტენციალი ამ ნაკრებს რომ უფრო რთული იყო აქ მე მგონი თბილისში რომ თბილისში ხო არა ნუ ეხაც არა ნაკლებია ხო საფრანგეთია სამაგიეროდ და მამაგეიშვილები უპირველესად ორივე თქვენთან იყო და ამ ბიჭებზე რო გითხრა ცოტა ერთი რამდენიმე სიტყვა იმიტომ ძალიან დიდი პოტენციალის ფეხბურთელია ორივე ძალიან დიდი დიაპაზონი აქვს ძალიან დიდი და რაც მთავარია რომ ძალიან მშრომელი ბიჭები არიან, მშრომელი ფეხბურთელები არიან და მე ვფიქრობ, რომ თუ ესე გააგრძელეს, არა, ესე გააგრძელებენ და უფრო დიდ საფეხურზე ავლენ და მე მინდა მათ წარმატება უსურვო. მაგალითი აქვს ბევრი. კი ბატონო, მაგალითი ბევრი აქვს და არ ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კონკრეტულად ეს ორი ფეხბურთელი ამ შემთხვევაში რადგანაც კონკრეტულად მაგაზე ვლაპარაკობ ძალიან დიდი წარმატების ესე რომ ვთქვათ მომტანი იქნებიან ორივე თავისი შრომით, თავისი მიდგომით საქართველოსთვის და გამოჩნდება კიდევ ის თაობა და ის ახალგაზრდა ფეხბურთელები როგორც ახლა ჩვენ ყვარაზე ვლაპარაკობთ და მოინდომებენ დიდ ფეხბურთს ითამაშებენ. კი, ძალიან დიდ, შეუძლიათ. ანუ დიდი დიაპაზონის ფეხბურთელები არიან. ლევან, აი ეს სიტყვა მოიტანა და უკვე იბერიაზეც ნენელა გადავერთოთ კონკრეტულად და იყო აი ეს რამდენად მოქმედებს აკადემიის ესეთი სიძლიერე და ნუ ესე ტალანტების ნაკადი იმ ხრივ რომ თქვენ შაშან ფაქტობრივად დაკარგეთ 5 ფეხბურთელი დაკარგეთ რა გაიყიდნენ ესე ჩამოვთვლი მამაგეიშვილი, კაპანაძე, ნონიკაშვილი, სილა უფრო მეტიც ხო, ნუ ხო და აი როგორ შეავსეთ ეს ტეიდი, კოხრეიძე
ხო და აი როგორ მოახერხეთ ამის შევსება ისე უმტკივნეულოდ რომ შედეგი იგივე დარჩა რა თუ პირიქით ძალიან რთული იყო მაგრამ პირველ რიგში მინდა ხაზგასმით აი აკადემიის სწორი და კარგი მუშაობა მინდა აღვნიშნო და მათ მადლობა გადაუხადო ძალიან დიდი ფუფუნება ამ მწვრთნელისთვის როცა ადვილად ინტეგრირდება ფეხბურთელი მეორე თუნდაც აი 19-17 აი აკადემიიდან პირველ გუნდში აი ეს არის ძალიან კარგი ანუ ფუფუნებაა ჩემთვის რომ არ მჭირდება ძალიან ბევრი რაღაცა ასე რომ ვთქვათ ახსნა და ასე შემდეგ იმათმა იციან უკვე რომ მოდი უკვე იცი მომზადებული თუ რა თქმა უნდა გიწევს რაღაცეების შეცვლა და რაღაც მაინც ახლა მეორე გუნდი და სხვა არის პირველი გუნდი ფსიქოლოგიური მომენტსაც ზოგადი ფილოსოფია იცის და ეს ძალიან კარგია რომ ესე უმტკივნეულოდ ხდება მათი ინტეგრირება ჩვენთან და კარგია რომ არ გიწევს სხვა ქვეყნებში თუნდაც და სხვა რაღაც გვერდზე ყურება როცა ესეთი აკადემია ყავს და ძალიან კარგია თვალწინ ყავს რა კი თვალწინ ყავს და ხედავს და იცი ვინ რა როგორ და მაგრამ ეს შედეგი ახლა რაც გავ თქვენ მარტო ამ აკადემიიდან შევსების დამსახურება არ იქნება ხო კიდე აი რის ხარჯზეა მე მაგალითად საბურთალო 30 თამაში წაუგე 30 თამაში არის ერთი ჩემპიონატი მე მაგალითად ახლა აი კატეგორიულად ვეწინააღმდეგები აი რა ვიტყვიან აი გუნდის გაახალგაზრდავება მე ვთვლი რომ მაგით ახლა ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ რომ შედეგს ჩვენ ვერ მივაღწევთ აქ უნდა მოხდეს შერწყმა ზუსტად ამ ახალგაზრდა ფეხბურთელების და გამოცდილი ფეხბურთელების რა თქმა ხო აი ერთი ხე რო იძახიან ხო აი გავაახალგაზრდავთ ეხლა არ მინდა ჩამოვთვალო ფაქტები ძალიან ბევრი შემილია ვთქვა იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის არ ჩამოვთვლი და ვერც ჩამოვთვლი მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტები მაქვს სადაც და გვაქვს ხედავთ ვინც აი ეს გადაწყვიტა და შედეგი არ აქვს და ამიტომ მე ვთვლი რომ აი ეს შერწყმა უნდა მოხდეს ის ახალგაზრდა ვიღაცასთან უნდა გაიზარდოს ვინ არის ანუ ის ინსპირაცია აი თქვენთან ყველა ვჩქარობთ ყველა ფეხბურთელს უნდა აი დღეს არა მე სულ უხსნი ახალგაზრდა ფეხბურთელებს რომ ნუ ჩქარობთ რა ჩვენ მწვრთნელებმა კლუბმა ხელმძღვანელობამ ვიცით დირექტორმა სპორტულმა ასე შემდეგ ვიცით როდის რა თქმა უნდა შეცდომებს უშვებთ, მაგრამ ვინ როდის დაწინაურდეს და როდის არის იმის დრო. რომ აი კარგ სწორ დრო, სწორ მომენტ აი მოუნახოთ ის მომენტი, სადაც ის თავის მაქსიმალურ შესაძლებლობას გამოაჩენს. მე მქონია მაგალითად პირდაპირ ერთი სამი უცებ ახლა გამახსენდა რომ საუბრობდი, სამი ასეთი ფეხბურთელი მახსოვს ჭაბუკი 17-18 წლისები აწიეს ზემოთ, დუბლებიდან ზემოთ. იქ ვერ ითამაშეს ისე საკადრის დონეზე, ჩამოწიეს ისე უკან და იქ მორჩა მაგათი. ანუ არასწორ დროს აწიეს ალბათ და იქიდან რომ ჩამოუწიეს, უკვე ფსიქოლოგიურად ადრე აწიეს. აი ეგ არის ზუსტად, აი ეგ ხა არის აი ასე რომ ვთქვათ ხელოვნება, ხო, აბარა არც დაგვიანა, ეგ უნდა დაიჭიროთ ძრთელმა, რომ როდის მართლა აი თქვენ რას ვთქვით, ხა შეიძლება ავწიოა, ნიჭიერი, მოდი ავწიოთ. მე იმაზეც უნდა იფიქრო, რომ აწიო და ჯერ არ იყოს დრო ამის. ხო უნდა ჩამოწიო უკან. აი ეს ჩამოწევა როგორ იმოქმედებს მე ფსიქოლოგიურად იმ ფეხბურთელს. აი ამაზეც უნდა იფიქრო. ამაზეც კი არა, ამაზე უნდა იფიქრო პირველ რიგში. ხო და ვეღარ ითამაშეს. ხო, შეიძლება ისეთი რაღაცა გაუკეთო, ხო კარგს უკეთებ თითქოს. შეიძლება ისეთი რაღაცა მოხდეს, რომ საერთოდ, ამიტომ ძალიან აი ეს არის რა, სენსიტიური თემა ეხა ბავშვის და ეხა რაღაც იმაზე ხო საგანზე ხო არ საუბრობთ არა? მომავალზე და შვილზე და რაღაცაზე საუბრობ ხო ადამიანზე და ეხა როცა შენ ესეთ ეხა თუნდაც ეს რჩევას რო რჩევის სახით ეხა რჩევა პასუხისმგებლობაა ხო ერთგვარი. ამიტომ რჩევას ყოველთვის ცოტა ესე უნდა მოეკიდო და იგივე ეხა შენი გადაწყვეტილებით შეიძლება ის ან გახდეს როგორც პიროვნება, როგორც სპორტსმენი რაღაცა ძალიან მეტი და შეიძლება ამ გადაწყვეტილებით პირიქით საერთოდ დაინგრეს მისი ამიტომ შენ ყოველთვის უნდა სადღაც კიდევ უმრებს შევწდებით იმიტომ ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ერთი რამე წარმოუდგენელია საერთოდ არა მაგრამ შენ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად უნდა გააკეთო პირველ რიგში რომ მე ვიყო ჩემ თავთან მართალი რომ მე შევეცადე რომ ამ ფეხბურთელისთვის ამ ადამიანისთვის მაქსიმალურად ის დრო მენახა აი ის
რაღაცა შეთავაზება გამეკეთებინა, რაც მე ამ ფეხბურთელის ადამიანის პიროვნების ამ ოქროს მომენტს უნდა რა თქმა უნდა, წინსვლაში რაღაცა ხელი შეუწყო და კიდევ ვიმეორებ, შეიძლება ისე დროს აწიო, რომ არ იყო მზად და საერთოდ დაანგრია, აი თქვენ რაც ახსენეთ. შეიძლება საერთოდ დაანგრიო მისი კარიერა და ასე შემდეგ. ო არა, აი უცებ ეს უცებ 3 გამახსენდა გონებაში და კიდე რამდენი იყო 18 იუნის წილისყრა. ველოდებით სულ მოუთმელად. რა ვიცი, აბა ცოტა გაგვიმართლოს კიდეც და ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო კი ბატონო. ეტაპის. და ტრანსფერებს აი ესე რა, ერთი წამი. ახლა თუ უყურე შენი ფეხბურთელები იყვნენ 1-2 გადაცემის წინ აქ ჩვენთან. სოთაშოს არ მიყურებია. უყურე და აი ახლა ნაწყვეტს გეტყვი გადაცემიდან შენი ფეხბურთელები იყვნენ. სოთაშოს მეც ახლა სოციალური ქსელი არ მაქვს. არანაირი და რაღაც აი თითქოს ჩამორჩენილი ვარ ან თამამედროვე. არაფერი, ახლა გეტყვი რა თქვა ფეხბურთელებმა, რომ ძალიან გულიანად იყვნენ, რომ მიგვიშვითო იქამდეო, რა ქვია. მეტი სუმაგას თამაშებამდე მიგვიშვითო და განახეთო და ივლის. ხო, აი ძალიან ისე იყვნენ გონორით, რა ისე კარგი იმით, რა ქვია. ხო, მიგვიშვით და განახებთო რა. და საინტერესოა ტრანსფერების თემა, ველოდოთ, შეიძლება მოსალოდნელია გუნდის შემადგენლობის შეცვლა? კი, რა თქმა უნდა, გუნდს ყოველთვის სჭირდება, რაც უნდა კარგად მიდიოდე, ყოველთვის სჭირდება ახალი სისხლი და რა თქმა უნდა, ჩვენაც არ ვართ განმონაკლისები და ვმუშაობთ მაგ თემაზე, რომ გაძლიერება რა თქმა უნდა გვჭირდება, არის პოზიციები, სადაც ოღონდ კიდევ ვიმეორებ რაღაცა რადიკალურად, აი რაღაც წერტილოვნად ვცდილობთ, რომ გავძლიერდეთ და მე ვფიქრობ, რომ ამისთვის ყველაფერს აკეთებს კლუბი და დიდი იმედი მაქვს, რომ ნამდვილად გავძლიერდები და უფრო კარგად მომზადებული შევხვდებით ევროტურნირებს. პრინციპში იბერია იყო ბოლო გუნდი, რომელმაც პირველი ეტაპი გადალახა ჩემპიონთა ლიგაში ქართული კლუბიდან, შერიფი რო გამოდიშა, იმ შემდეგ სამწუხაროდ ცუდი შედეგები გვაქვს პირველი ეტაპიდან ვარდებით. წელს იქნება კიდე გამეორდა. დევა, ეროვნულ ლიგაზე მინდა კითხო, ყველაზე ცოტა გოლი გაქვთ გაშვებული. რომ მხოლოდ დაცვის ეს არის? იცით რა არის, ეხლა ჩვენზე ვერავინ იტყვის, რომ დაცვით ფეხბურთს თამაშობთ, ხო? მაგრამ აი ეს გუნდური დაცვა გაქვთ გორის მერე ყველაზე მეტი კი და გუნდური დაცვა, ესე რომ ვთქვათ, აი ზუსტად ეს არის ჩემი აზრით იმის საწინდარი, რომ ჩვენ ესე კარგად ვიცავ თავს, რაც აისახება მე უკვე სტატისტიკაში და ანუ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული არც რაღაცა მეკარეზე, არც მცველზე კონკრეტულად. თუმცა მეკარე არა, რა თქმა უნდა, არ ვაკნინებ, ძალიან დიდი როლი აქვს მეკარეს და მცველ ყველას, რა თქმა უნდა, მაგას ზედმეტი ელაპარაკე, ხა ჩემი მიდგომა იციან და თამამად შემიძლია ხა მაგიტომაც საუბრობ ჩემ ფეხბურთელებზე. ამაზე საუბარი შემიძლია თამამად, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ხარისხიანი კონკრეტული ფეხბურთელები გვყავს ყველა რგოლში, მაგრამ ჩვენი მთავარი ესე რომ ვთქვათ ეს მამოძრავებელი დაცვა, ეს მამოძრავებელი ძალა არის ესე რომ ვთქვათ აი გუნდური დაცვა. თუმცა ლევან მაინც აქვე ბევრიც ვერ გაგაქვთ. მე ხო, ანუ ბევრიც ვერ გავგაქვს, მაგრამ საკმარისი ესე რომ ანუ ყოფნის იმისთვის რომ 21 თამაში არ წავაგოთ. ყოფნის რომ სამი ქულა აიღო და ახლა. რა თქმა უნდა, ბევრს სწორი აღნიშნა ესე რომ ვთქვა და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრს მუშაობ და ძალიან ვიცით კარგად თუ რა არის გამოსასწორებელი ასე შემდეგ, ნუ ბევრ რაღაცა შეიძლება შორს წაგვიყვანს ახლა ამაზე ლაპარაკი, თუ რატო და ასე შემდეგ, მაგრამ კარგია რომ არც ცოტა გაგვაქვს და არ არის ის რომ აი ერთი დროს ვიგებ და ასე შემდეგ. საკმარისი იყოს. ხო, აი ეგ არის, რა თქმა ერთით მეტი უნდა გაიტანო რომ მოიგო. ხო და ერთი ვერაც ნამდვილად შევატყე. არა, ეს ახლა ისე კი არ მიიღო ეს გოლებზე რო თქვი. არა, რა პირიქით გასო უნდა მაგიტო ვარ რომ ვილაპარაკოთ. თამაშობს ახლა საბურთალოს თამაშობს. აი მოქმედებიდან ყველაზე ესა. ისე საქართველოს ჩემპიონატში ზოგადად საქართველოს ჩემპიონატში მე ვაკვირდები, ცოტა ძნელია გოლის გატანა რა. აი სხვა ლიგებთან, ვიცი რა 18 გოლი გააქვთ ხოლმე ბომბარდირებს. შარშანი ყვითი გამონაკლისი იონსენმა 25 გოლი გაიტანა თორე. ეხა თავდება სეზონი ფლამარიონ 18 გოლით ხდებოდა ჩემპიონი და ეს ბომბარდირი. რაზე მინდოდა? აი მეორე ტაიმი უკეთესია ხოლმე.
თქვენიც და გორის დილასიც. აი ამას ვატყობ პირველი ტაიმის შემდეგ უფრო უმატებთ. ეს მივაწეროთ იმას, რომ აი ფიზიკურათაც უფრო სხვანაირი და გამძლე. აი სხვათა შორის ცოტა ის არის რა, აი ნახეთ, ბევრჯერ ყოფილა რომ პირველი ტაიმი კარგად გვითამაშია და მეორე ტაიმი ისე რა, მაგრამ უმეტესწილად ეგრეა. თქვენ რაც აღნიშნეთ და გასახდელში გვითქვია ხშირ შემთხვევაში აი ფეხბურთელები ერთვა აი პირველი ტაიმის მერე რომ ჩვენ ხო მეორე ტაიმს უფრო მაგრა ვთამაშობ და მოდი რა ცოტა აი ფეხბურთელების ესე რომ ვთქვათ ნათქვამი გადმოვციტირებ ფეხბურთელებს აი ერთმანეთში აი ულაპარაკიათ რომ აი ნახე აი მეორე და მოდი რა და იმიტომ რომ ყოფილა მომენტები რომ რაღაც პირველი ტაიმი ცოტა ჩაგვივარდა რა მაგრამ ნუ ფეხბურთია მთელი 90 წუთის და რამდენსაც დაამატებს საჯი 97 იქნება 15 ამ დროის განმავლობაში ითამაშო იდეალურად და არ კონდეს ჩავარდნა რთულია. სადღაც 15 წუთი ჩაგივარდება. სადღაც ერთი ტაიმი ჩაგივარდება. ესეჟე იყო ახლა შაბათი. ხო, სადღაც ხო, ახლა ჩვენს ქონია თამაშები, ახლა კონკრეტულადაც შემიძლია ჩამოვთვალო, რომ მთელი თამაშის განმავლობაში აი დომინირებდით და აი თუნდაც ტორპედოსთან მეორე ტური. პირველი მეორე ტური აი ამ წელს. ხო, აი ფაქტიურად თვითონ ტორპედოს ცნელმა გამოვიდა და მადლობა მას ამ მართლა არ არის ადვილესი გამოხვიდე და აღნიშნა რომ ერთადერთი გუნდი ვისთანაც ჩვენ დამსახურებლად წავაგეთ ინტერვიუში ეს იყო იბერია სადაც ჩვენ შანსი არ ქონდა გამარჯვების ყველანაირად აი მართლა არის თამაშები რომ ეს იყო მაგრამ ნუ არის თამაშები რა თქმა უნდა იქ ხა მაგალითად გორს მოუგეთ მაგრამ მეორე ტაიმი ესე რომ ვთქვათ დიდი უპირატესობა ქონდა გორს ჩვენზე. მაგრამ ნუ მოვიგეთ. და ნუ ეხა მე ეს ჩვენი უკვე შიდა ის არის ეხა რომ აი გააკეთო ანალიზი რომ რატო. იმიტომ რომ იქ უკვე სადაც ჩვენ გვინდა. ანუ ევროტურნირებს გულისხმობ და სადაც ჩვენ გვინდა რომ მე დიდი უფრო მეტი შედეგი დავდოთ. იქ უკვე რაც ნაკლებად გექნება ეს ჩავარდნა უფრო დიდი შანსია რომ გაიმარჯვო. იმიტომ იქ პატარა ჩავარდნას თუ სადმე ვიღაცა რაღაცა იქს მაინც სხვა არის. ჩემპიონთა ლიგა სხვა არის, სხვა დონეა. იქ არ გვაპატიებენ. ხო, რასაც არ გაპატიებენ, იქ არ გაპატიებენ. ხო და კიდე ერთ საჯი გაპატიებს, რასაც არ გაპატიებენ. კიდე ერთ მომენტს გაუსხადი სხვათა შორის, როცა ტაბატაძე და სიხარულიძე იყვნენ, იქაც აუღნიშნე იბერიის სახე არის ერთ-ერთი აი ამ სეზონში რომ იყო თამაშები, როდესაც თითქოს გუნდს არ მისდიოდა ესე მაგრამ აი სხვადასხვა ფეხბურთელები ჩდებოდნენ ლიდერებად უცებ აი გადამწყვეტ მომენტებში მამაგეიშვილმა იკისრა ზოგჯერ იური ტაბატაძემ სიხარულიძე გელაშვილმაც და ქარდავამ რომელიც ხა სტაბილურია ძალიან ჩვენ ჩემპიონატში ავი ხო და იყო რა აი გადამწყვეტი სულები გააკეთეს აი ამ ფეხბურთელებმა ანუ 11-ვე არის ისეთი რა რომ შეუძლიათ თამაშის დროს ნუ რა თქმა უნდა ეგ არის ზუსტად მათი ვალიც ეს არის და ესე რომ ვთქვათ ეს არის მე ნუ დაგეგმასთანაც შეიძლება მიხვიდე შეიძლება შეცვლა გააკეთო სწორი მწვრთნელამ და იმ შეცვლა და ბევრი ყოფილა ჩვენ შემთხვევაშიც და ნუ აქ ბევრ რაღაცა შეიძლება ესე გავყვეთ და ზუსტად ეგ არის ჩვენი გუნდის ძალა ესე რომ ვთქვათ რომ ჩვენ არ ვართ ერთ კაცზე დამოკიდებული ჩვენ რაღაც გუნდურობა ესე რომ ვთქვათ შარშანაც ქონდა ძალიან მაღალ დონეზე და ამ შედეგი გამოიღო და ჩვენ ამ გეზის არ გადაგვიხვევია და მიყვებით და როგორ მახსოვს ახლა მაგის გარძელებას ვიტყვი ერთი ფეხბურთელს შეუძლია რაღაც მომენტში გადაწყვიტოსო ალბანეთთან იყო საქართველოს ალბანეთის თამაში 97 თუ 18 წელი იყო 1-0 მოიგეს 0-0 იყო ანგარიში რუგებდნენ რა ბურთი კარში არ შედიოდა არ ირწყვებოდა საერთოდ და უკაცრავად თამაშის ბოლოსკენ 75 წუთი იყო აჩიკوارველაძე შეიყვანა გუცაებმა ება გამოვიდა და შეაქტო პირდაპირ და პრეს კონფერენციაზე კითხეს ესო აჩიკوار მაგის ვალი ეგ არისო მოვალეობა ეგ არისო გამოვიდეს და გოლი გაიტანოსო და ხო ჩაღდა ეს არისო რა თქმა უნდა პირველი თამაში იყო მაგ შესარჩევის ცუდად ვითამაშეთ მაგრამ მოვიგეთ ხო ნუ ვერ იმაშველო ყველა ფეხბურთელს ხო თავის როლი აქვს გუნდში და ხო პირველი თამაში ვალი აქვს და როგორც ხა გამოხვიდე უნდა და როცა გენდობა მწვრთნელი რა გამოხვიდე და რაღაცა შენი წვლილი უნდა შეიტანო ეს კიდევ ვიმეორებ ეს ძალიან კარგია რომ ჩვენ მაგის საშუალება გვაქვს რომ რაღაცა აი შევცვალოთ ფეხბურთელი და მე ფეხბურთელმა თამაში გადატეხა შეიტანოს და ასე შემდეგ. ჯინჯოლა ვასწრებს თამაშს ევროტურნირებში. სამწუხაროდ ვერა.
სამწუხაროდ ვერა და რა ვიცი მალე გამოჯანმრთელება მინდა ვუსურვოთ იმიტომ რომ ძალიან უძრო-დროს ხო აი უძრო-დროს დაიმტრო და ძალიან დიდი დანაკლისია ჩვენთვის და სამწუხაროა როცა ესეთი ტურნირის წინ ხო გამოძახებული და როგორი ტრავმა ეს ფიზიკური ტრავმა ხო ცალკე და ცალკე თქვენ აღნიშნეთ რომ ნამდვილად ჩვენ მართლა ძალიან და ფაქტურად რო ვთქვათ ეხა 6 ძირითადის ფეხბურთელი წავიდა შარშანდელი ჩემპიონობის ისეთები წავიდნენ ახალი გუნდის გაკეთება გვიწევს მოგვიწია ფაქტიურად ახალი იმიტომ რომ 6 ძირითადის ფეხბურთელი ეს ფსიქოლოგიურად ძალიან დიდი წრეხია თვითონ ფეხბურთელებისთვის და არ არის ადვილი რა თქმა უნდა აბა რა ვინც დარჩა და ამიტომ ჩვენ ეს შევძელი და კარგია რომ ყოველ შემთხვევაში დღევანდელ დღემდე შევძელით შემიძლია თამამად თქვა და კარგად მიდის ყველაფერი ნახოთ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს გაგრძელდება და მით უმეტეს ეხა კიდე ამას ტრამვები დაემატა და თუნდაც აი ბოლო თამაშებში მაკარიძის ტრამვა, ხორხელის ტრამვა, ჯინჯულავას ტრამვა და ძალიან ცუდ პერიოდ და უდროოდ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რთული ეხა ძირითადი ფეხბურთელის ესე უცბად მოკლე დროში შეცვლა ძალიან გაგვიჭირდება. ისე რომ მოვდიოდი მეგობარს უთხარი ლევან კორღალიძე ყავს სტუმრად და ისე ჩახედა ვიკიპედიაში და უი ამ არსენალში აქვს უნდა თამაშები თბილისის არსენალზე რო იყო ო სხვათა შორის შემიძლია ვიტრაბახო არსენალში მაგრამ თამაში ლევან სიხარულიძეზე მინდა ცალკე კითხოთ რა ესე გამორჩევეთ იმიტომ უნიკალური ფეხბურთელია უნიკალური ფეხბურთელი ყავთ გუნდში ხო მესამე ადგილზეა ყველა დროის ბომბარდირებში, ქართველ მეგოლეებში, ხო? ეხა იონანიძეს, რა ვიცი, არ მგონია რომ კოსმოსშია, კოსმოსშია, 230-ია. 216 თუ რა. 216, იონანიძეს, მაგრამ მეორე ადგილზე დამკვიდრების შანსი აქვს, ესეთი და გითხარი რაღაც თითქოს შენ ხელში ეხლა ხელმეორედ ისე გაიხსნა თითქოს და ყოველ თამაში თითქმის გოლი გააკო. 7 გოლი აქვს მაგრამ პირველ რიგში ძალიან კარგი პიროვნებაა. და აი მისი ეს დადებითი მუხტი ძალიან კარგად მოქმედებს ფეხბურთელებს და ჩვენზეც ყველაზე. ფეხბურთელი რომელსაც უკვე ესე რომ ვთქვათ, პატარა აღარ არის ასაკშია და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ძალიან დიდი წვლილი აქვს ზოგადად იბერიას ისტორიაშიც შეტანილი და ქართულ ფეხბურთშიც. ხაზგასმით აღნიშნეთ თქვენ და ერთი წამითაც კი არ თაკილობს ან შეცვლაზე შევიდეს ან 2 წუთითაც აი ზუსტად ეს არის მისი ძალიან დიდი ძალა და მე ეს უფასდება ანუ შარშანდელ პერიოდს რო გადავხედოთ ბოლოს უკვე მეც რომ მოვედი რა თქმა უნდა დიდი ნდობა იგრძნო ჩემგან და გაამართლა მან და შარშან ბევრი თამაშები შეცვლაზე შევიდა და კონკრეტულად მისი გოლებით ბევრი თამაში მოვიგეთ. და მართლა წელს უკვე 18 თამაშიდან თუ სწორად მახსოვს 2 თამაში იყო მარტო შეცვლაზე. დანარჩენი ყველა ძირითადში დაიწყო. ანუ რამხელა, ნუ რა თქმა უნდა, მას ეს თავისი აი ეს ბოლომდე დახარჯვა და ეს ძალიან დიდი პროფესიონალია. ეს ჩვენ დაუფასეთ და უფასდება და ფეხბურთელს რომელსაც ეგონა რომ უნდა წასულიყო გუნდიდან. ფაქტურად აი რაღაც აი მაგდონეზე იყო, ესანა მოვიდოდი. ანუ мотиваცია გაუღვიძეთ ახლა. мотиваცია იმდენით, ხო, ესე რომ ვთქვათ, გავაღვიძეთ ირაკლისში, რომ ეხა ერთ-ერთი, რა ვიცი, წამყვანი ფეხბურთელია ჩვენთვის და ძალიან მიხარია მისი ეს წარმატება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გაგრძელდება. მისი ესე რომ ვთქვათ, ეს გოლების სერია და ასე შემდეგ და კიდევ ბევრ გამარჯვებას და წარმატებას მოგვიტანს გუნდს და კლუბს და თავის თავსაც რა თქმა უნდა. ისე რა მინაკი, მინდორზეც ეგეთი მშვიდია? ხმას ვერ გაიგებ. ხმას ვერ გაიგებ. ეგ მეკარედ არივარგებდა. მეკარე და მცველად არა, იმიტომ მე სულ ვთქო, მეკარეს და მცველას ილაპარაკეთ. ნუ ეს მუნჯი მეკარე არ არის, ხო? კი ბატონო. მაგრამ იყოს 7 და ეს გოლები გაიტანოს. რა ვიცი, მე მგონი გავედით ბოლოში. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ ევროსარბიელზე და აგერ ამ ბიჭები შენი შეგირდები სიტყვა გამართლებული იყოს და ბოლო-ბოლო გვენახოს ქართული გუნდი 2004-ის მერე ჯგუფში. ძალიან დიდი მადლობა და მე აი, რა ვიცი, მინდა
დაპირებად ჩაითვალოს, როგორც არ უნდა ჩაითვალოს. მე რაც შემიძლია როგორც თავმჯდომარედ თქვა, რომ ჩვენ აი მაქსიმალურად აი თავს არ დავზოგავ და აი ყველაფერს გავაკეთებთ იმ წარმატებისთვის, რასაც ელოდება ქართველი გულშემატკივარი და რასაც თქვენ ელოდებით. წელიწადშიც უნდა გავიმართოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამისთვის თავს კიდევ ვიმეორებ, არ დავზოგავთ და ყველაფერს ვიზავთ იმისთვის, რომ ეს წარმატება იმედია ეს რეგიონული პრინციპით იყოფა საერთოდ ბოლოს, მაგრამ ხო, ნუ პირდაპირ იქაც შეიძლება რომ ჩვენი აღმოსავლეთ ევროპის არ შეგვხვდეს, სხვა შეგვხვდეს, მაინც შეიძლება მაგის შანსია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებული გამოდგება ეს ზაფხული, როგორც შანშანდელი იყო. დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა.